მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო და ბედნიერ მშვიდობიან კვირას გისურვებთ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ლავრის დიაკვანი გიორგი სიჭინავა. მოგესალმებით. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. მივესალმები თქვენს მაყურებლებს. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, როგორც ვიცი, დღეს თქვენი პირველი ეთერია ძალიან მიხარია რომ სწორედ ჩვენი სტუმარი ბრძანდებით და ყველანი ჩვენი ბავშვობიდან მოვდივართ. როგორი ბავშვობა გქონდათ? რა გახსოვთ ყველაზე მეტად? რომელია ის პირველი შთაბეჭდილება, როდესაც რომელიც ბავშვობაზე საუბრისას ამოგიტივტივდებათ ხოლმე მეხსიერებაში? მადლობას მოგახსენებთ კითხვისათვის. ძალიან საინტერესოდ ვითარდებოდა ჩემი ბავშვობა და ტრაგიკული სცენებიც იყო. ამავდროულად უფლის წყალობაც იყო ყველაზე დიდი და გვერდში დგომა, რა თქმა უნდა. და მე მინდა აღვნიშნო ჩემი დაბადების მდგომარეობა. ჩვენ ოჯახი ვართ აფხაზეთიდან. ამჟამად, როგორც თითქმის იძულებით გადაადგილებული პირები ვართ. ჩვენსავე ქვეყანაში, რა თქმა უნდა. სამწუხაროდ, მაგრამ ღვთის წყალობით ყველაფერი კარგად იქნება და მალე დალაგდება და ალბათ ისევ დაბრუნდებით აფხაზეთში. ესე იგი, როდესაც ჩემზე იყო დედაჩემი ორსულად, ქალბატონი სალომე, დაიძაბა სიტუაცია აფხაზეთში. და დაძაბულობიდან გამომდინარე მოგვიწია წასვლა ბათუმში. რადგან იქ გვყავდა ნათესავები და მათთან წავედით, რომ ეს გადაგორებულიყო, ვთქვათ და დამშვიდებულიყო ეს ამბავი. და როდესაც წავედით ჩვენ ბათუმში, დედაჩემს მოუწია ეს მშობიარობის ჟამი. დავიბადე ბათუმში. და ცოტა ხანი იქ ვიცხოვრეთ, სანამ დამშვიდდა აფხაზეთში ვითარება და როდესაც უკვე დამშვიდებული იყო, შემდგომში გადაწყვიტა მამაჩემმა, ბატონმა გიამ, რომ წავსულიყავით ისევ ჩვენს სახლში, რადგან უკვე იყო გამოხმაურება იქიდანაც, რომ სიმშვიდეა და აღარ იქნება არც ომი და ზავი დადებულია, ასე ვთქვათ. ეს იმ დაძბობის პერიოდზეა საუბარი. სანამ თავიდან ხო დაიწყო, მერე შეჩერდა. და როდესაც მივდიოდით ჩვენ, პატარა ვიყავი, ავიბარგეთ, მოკლედ წავიღეთ ყველაფერი და მამაჩემმა წაგვიყვანა ეს მთელი ოჯახი და როცა მივდივართ საზღვართან, იყო ესეთი შემთხვევა, ზუსტად მე გადმოცემით ვიცი, არ ვიცი ეს ეხლა ჯარისკაცი იყო, მესაზღვრე იყო, თუ ვინ იყო, ზუსტად, ესე იგი მამაჩემს ეუბნებოდა, რომ მე მაშინ პატარა ვიყავი, ხო და თქვენო კარგითო თქვენი თავები გვესმის, მაგრამ ამ ბავშვს რას ერჩითო? ალბათ იცოდნენ კიდევაც, რომ რაღაც ალბათ არ დასრულებულა ბოლომდე და ისევ იქნებოდა ეს შეტაკება. და ნუ მამაჩემმა რა თქმა უნდა უთხრა ეს ჩემი სახლია და მივდივართ ბრუნდებით და ყველას იმედი ქონდა რომ არაფერიც არ მოხდებოდა. და წავედით აფხაზეთში და ამის შემდგომ უკვე როცა უკვე ეს ერთი კვირა იყო ზუსტად ეს რომ შემოსახლდა ისევ ხალხი დაბრუნდა, დაუბრუნდა სახლებს და ისევ დაიწყო ცხოვრება, უცებ დაიწყო ისევ ეს საშინელი ომი. და ამ დროს მე ვარ ერთი წლის და წარმოიდგინეთ მძიმე მდგომარეობაა ძალიან. მამაჩემი და ბაბუაჩემი მაშინ ომობდნენ, ემსახურებოდნენ ჯარს ავტობუსებით და მონაწილეობდნენ კიდევაც და როცა დაიწყო ომი, ესე იგი დიდი ბოინგი იყო და ტევადობა იყო ბოინგის რაღაც გარკვეული რაოდენობა, მე მგონი 200 თუ 300 კაცი, ხო, 200-მდე და ესე იგი ისეთი სიტუაცია იყო, რომ წარმოიდგინეთ ეხლა ადამიანები ყველა ოჯახებზე ზრუნავენ, დედები, მამები, შვილები და ყველას უნდა რომ გადარჩეს თავისთავად ცხადია და ეს ძალიან ისეთი მომენტია და მამაჩემმა შეძლო რომ მე და დედაჩემი მივეყვანეთ ამ თვითმფრინავში, რაც ბოინგი და ასე ვთქვათ რაღაცნაირად შეგვსვა. და როცა ჩვენ შეგვსვა, თვითონ დაბრუნდა, იმიტომ რომ მაშინ ხო გაჩაღებული ომი იყო და დაბრუნდა ისევ ჯარისკაცებს მიეჯდნენ ავტობუსში და დაბრუნდნენ ისევ საომარ მოქმედებები სადაც იყო იქ და როცა მიდიოდა მამაჩემი გზაში, ესე იგი ეს ბოინგი აფეთქდა. და ამ დროს ეხლა მე უბრალოდ შვილი ვარ და მყავს შვილიც და ვხვდები რა განცდა ექნებოდა მას. ესე იგი მე როგორც ვიცი აი გადმოცემით ეს იყო ცოტა მიჭირს რა თქმა უნდა ამ თემაზე ეხლა მე როცა გავხდი მშობელი და მამა მაშინ უკვე მივხვდი რას ნიშნავს მშობლის მიმართ და სიყვარული შვილის მიმართ და ესე იგი ეს ავტობუსი გაუჩერებია და გადმოვიდა ამ მანქანიდან და ეს წარმოიდგინე მთელი ავტობუსი ჯარისკაცები წავსი და ანუ შოკში არიან ვერ ხვდებიან რა ხდება და ნუ დაუწყია ყვირილი და რაღაც შოკური მდგომარეობა ქონდა. მე ნუ რა თქმა უნდა და მას ეგონა რომ აი მე გავაკეთე ეს, მივიყვანე ჩემი ცოლიც და შვილიც და ჩემი ბრალია რომ ისინი აფეთქდნენ, ასე ვთქვათ. და იდანაშაულებდა თავს და ამ მომენტში ეხლა ზუსტად კიდევ არ ვიცი იქ რა მოხდა კონკრეტულად, იმიტომ რომ მცირედ საერთოდ ზოგადად მამაჩემი ამ ომის ამბებს და. ესეთ რაღაც რაც ხდებოდა არ მიყვებოდა არასდროს, თუ მისი მეგობრებისგან ან ჩვენ უახლოესი ნათესავებისგან თუ რამეს გავიგებდი რაღაც მცირეს. და ესეთ მდგომარეობა იყო და ამის შემდგომ როცა გაირკვა უკვე რომ ეს არ იყო ჩვენი ბოინგი, ნუ რა თქმა უნდა, სიმშვიდეს მიეცა და მერე გაგრძელდა ის მოვლენები და ეს ძალიან ვრცელი თემაა და ახლა გადავალ უკვე აი ბათუმის მდგომარეობაზე, ჩვენ რო ბათუმში ჩავედით. მამა გიორგი, როგორ გაიგო ხომ არ იცით? ან როდის გაიგო? მაშინვე გაიგო, მაშინვე ვერ გაიგებდა, იმიტომ რომ ეს რომ მოხდა, როცა გადმოვიდა ამ ავტობუსიდან და რო დაიწყო ყვირილი და ცუდად რო იყო, გადმოვიდნენ ეს ჯარისკაცები და ხალხი შეცვიდა, ანუ ვერ მიხვდნენ რა ხდებოდა. და ამ დროს აცრემლებული კაცი ესე იძახდა, რომ ჩემი ცოლი და შვილიო მე თვითონვე სასაკლაუროზე გავუშვიო ესეო რა და კიდევ ვერ ხვდებოდნენ რა ხდებოდა. და ნუ მერე ახლა აუხსნა და ესე სიტუაცია იყო და მერე იქ ხო ჯარისკაცები რადგან იყვნენ მათ ხო აქვთ ეხლა წვდომა კავშირი ექნებოდათ რაღაც და რაღაცნაირად გაიგეს. ოღონდ კონკრეტულად არ ვიცი როგორ გაიგეს, მაგრამ ის წყალობით გაიგო, რომ ეს ჩვენ არ ვიყავით იმ ბოინგში, მაგრამ სამწუხაროა რა თქმა უნდა, ვინც იქ იყო ის ბოინგიც რა თქმა უნდა, დიახ. დაიცვალენ. და როგორც იცი, ძალიან ბევრი ჯარისკაცი გარდაიცვალა მაშინ. დიახ, და ნათელი მათ სულებს ყველას, ვინც მაშინ გარდაიცვალა და საერთოდაც აფხაზეთის ომში. მამა გიორგი, თქვენ წახვედით ბათუმში. დიახ, ბათუმში ჩავედით ჩვენ, ძალიან მძიმე მდგომარეობა იყო მაშინ მოგეხსენებათ, რომ ყველა ადამიანი ცდილობდა სადმე ან ნათესავთან წასულიყო, ან მეგობართან, რომ რაღაც თავი შეეფარებინა და ჩვენ დროებით, რა თქმა უნდა, ფიქრობდნენ. დროებით ყველა ასე ფიქრობდა და დღემდეც ასე ვფიქრობთ, რომ ეს არის დროებითი და მალე დავბრუნდებით ისევ აფხაზეთში და დავიბრუნებთ ის წყალობით, ლოცვა-კურთხევით ჩვენი უწმინდესის ლოცვით და ასე შემდეგ და მე მინდა აღვნიშნო, რომ ბათუმში ჩვენ ნათესავებთან დავსახლდით, შემდგომში გავიცანი ჩემ მამა ნიკოლოზ გიგატაძე. ესეთი პიროვნება არის უსაყვარლესი მოძღვარია და მე მინდა პირდაპირ ვთქვა, რომ მისი მიდგომა და მისი მდგომარეობა იყო ჩემ ცხოვრებაში შემცვლელი ყველაფრის რა. მისი ჯერ პირველ რიგში სულიერი მდგომარეობა და მიდგომა ხალხის მიმართ, მრევლის მიმართ და ოჯახის მიმართ, აი. ბრწყინვალე ადამიანია და მაგალითი არის ნამდვილად. და მან ბევრი რაღაცა შეცვალა ჩემ ცხოვრებაში და დამაფიქრა კიდევაც მისმა მიდგომებმა და ამ სულიერმა სიმაღლემ, ასე მინდა ვთქვა, თამამად ვიტყვი, რომ ძალიან ძლიერი პიროვნება არის. და ამის შემდგომ ჩვენ მამაოსთანაც მოგვიწია ცხოვრება და შემდგომში ისე მოხდა ღვთის წყალობით, რომ ჩვენ გადმოვედით თბილისში. ეს არის უკვე 99 წელი და აქ მოგეხსენებათ ცოტა რთული პირობები იყო და ესეთი შემთხვევებიც იყო, რომ ბინის ყიდვაც კი რთული იყო. გარდა იმისა, რომ თანხაც ქონდა, იმიტომ რომ რადგან შენ ესე ვთქვათ ტოლვილს რო გეძახდნენ, როგორც ტერმინი ეს ცოტა რაღაცა უხეშად ჟღერს, შეიძლება რომ რაღაც სხვა ტერმინიც ვიხმაროთ, მაგრამ სამწუხაროდ ესე იყო, რომ ანუ გადაფორმებაზეც პრობლემა იყო. ანუ ნდობის ფაქტორი იყო აქ ძალიან ცუდი. და წარმოიდგინეთ, ესეც რომ არ ყოფილიყო, სხვაზეც ისეთი დრო იყო, ვერც ენდობოდი. ასე პირდაპირ რო ვთქვათ, იმიტომ რომ შესაძლებელი იყო, რომ მას გადაუფორმებდი, მაგრამ ის მოგატყუებდა და ისევ დარჩებოდი ესე და ნაწვალები მდგომარეობა და ამის შემდგომ დავიწყეთ უკვე თემქაზე, ნაქირავებში ვცხოვრობდით. და ნელ-ნელა ეტაპობრივად ჩემი მშობლების დამსახურებით, ნათესავების, მეგობრების ბიძა, რომელიც რაც გარდაცვლილია თენგიზ იჭნავა, ძალიან მიყვარდა ეგ ადამიანი და გვერდში მე სულ და მისი დამსახურებაც არის ჩვენ ცხოვრებაში ბევრი რაღაც და მე ძალიან ვაფასებ მის ამაგს და მინდა რომ რაღაც დონეზე მასაც დავემსგავსო რაღაც ხასიათებშიც და ეს სიყვარულშიც და ბევრ რაღაც საკითხებში. და შემდგომ უკვე დავიწყე 138 საჯარო სკოლაში სწავლა. მახსოვს ის პერიოდები გამიჭირდა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როდესაც გადმოსული ხარ, წარმოიდგინეთ, ასე ვთქვათ, სხვა ქალაქიდან, ხო? იქ რაღაცა არსებობს, ხო, მდგომარეობა იქ ამ მკვიდრ სკოლას რო იცვლი, უბრალოდ მაშინაც კი ძალიან დიდ სირთულეს ეწყდები. და მით უმეტეს ეს ომის პერიოდი იცოდნენ, რომ ეს იძულებით გადაადგილებულ პირები ვიყავით, აქ ვცხოვრობდით ნაქირავებში, ჩვენი არ გაგვაჩნდა არაფერი და ცოტა ეს ბარიერები იყო. მაგრამ მადლობას ვხდი უფალს, რა თქმა უნდა, აი უფლის გვერდში დგომას ვგრძნობდი ყოველთვის, აი ხო არის სიტუაციები, რომ აი ვთქვათ, როცა მიდიხარ, ხო, რაღაცა უფსკრულია და გონია, რომ ამას გადახვალ და შეძლებ ამას. და ესეთი გრძნობა მქონდა ყოველთვის, აი რაღაც შეგიძლია, აი ესეთი გრძნობა მქონდა, აი ხიდი გაიქნება ეხა და გადავალ ამ ხიდზე. და ესეც იყო, აი ბავშვის მაგალითზეც რომ მოვიყვანოთ ეხლა, იცით როგორ იმედი მქონდა, ეხლა პატარა ბავშვი რომ დასვა, თქვათ, რაღაც კარადაზე, ხო? ის ხო ვერ აცნობიერებს რა მოხდება, მაგრამ მაინც შენ ხო გააქვს და აი ესეთი მდგომარეობა მქონდა მეც, რა თქმა უნდა, გაბედულება და. მადლობა ღმერთს ამისათვის და მადლობა მინდა მოვახსენო ჩვენ კლასის ხელმძღვანელს ელზა ჯაფარიძეს, ეს იყო ადამიანი, რომელიც გვერდში მედგა ყოველთვის და მე მას არ ვიცი როგორ გადავუხადო ეს მადლობა, ალბათ ცხოვრების ბოლომდე მადლიერი ვიქნები მისი და ესეთი ქალბატონი იყო სასწავლო ნაწილი კიდე ელენე გეჩაძე. ესე იგი, ამავდროულად იყო მკაცრიც და ამავდროულად მოსიყვარულეც. და ეს ორი ადამიანი იყო ჩემ ცხოვრებაში ის სტიმულატორი, რომელიც მე მაგრძნობინებდა თავს იმ სკოლაში, რომ მე არ ვიყავი მარტო და არ ვიყავი, ასე ვთქვათ, გარიყოლი. სხვა ბავშვებისგან, რა თქმა უნდა, მაგრამ მერე მე ამავდროულად ბიძა ჩემი რადგან სპორტსმენი იყო, შემიყვანეს სპორტზე და დავკავდი ფეხბურთით. დავიწყე სპორტული თამაში. მამა გიორგი, სანამ აი ამ თქვენთვის ძალიან სასიამოვნო საკითხზე გადავიდოდეთ და მოგონებაზე ფეხბურთთან დაკავშირებით, მაინტერესებს მამა როდის დაბრუნდა ომიდან? რამდენი ხნის შემდეგ თქვენ რო დაბრუნდით ბათუმში, აი მამა როდის შემოგიერთდათ და ბაბუა თუ წამოვიდა, მაინტერესებს. ესე იგი, ჩვენ რო წამოვედით, მამაჩემი რო დაბრუნდა, ხო, ამ საომარ მდგომარეობაში, ბაბუაჩემთან ერთად, ბებიაჩემიც იქ იყო და ბიძაჩემიც და ნათესავებიც. დიახ. ბიძაჩემი სპორტსმენი გახლავთ, მაშინაც სოხუმის ცხუმში თამაშობდა და ფეხბურთს ქონდა სხვა გასვლა. მათ ყავდათ, არ მახსოვს ტრენერი ვინ იყო და მაგათ შეუწყეთ ხელი, როგორც ვიცი, მე მგონი აფხაზეთის მთავრობა იყო და ისინი ცალკე გაიყვანეს. მაგრამ ისეთი მდგომარეობა იყო ეს არეულობაში, ანუ ოჯახმა არ იცოდა სად იყო ბიძაჩემი. სამი თვე იყო დაკარგული და იცოდნენ რომ ეგონათ რომ გარდაიცვალა ალბათ და ვერ პოულობდნენ. მაგრამ აი ეს ფაქტი, სვანეთის ფაქტი მინდა ავღნიშნო ეხლა. ეგრე მოუწიათ მამაჩემს, ბებიაჩემს, ბაბუაჩემს მოუწიათ გარკვეული ხნის მერე სვანეთით გადმოსვლა და ჩემი ბიძაშვილი, მამაჩემის ბიძაშვილებიც იყვნენ იქა და ძალიან სამწუხარო ფაქტები და იყო ნამდვილად. ერთი ისტორია მახსენდება, ეს ჩემმა ბიძაშვილმა, მამაჩემის ბიძაშვილმა მოყვა, ამჟამად აქ არ ცხოვრობს საქართველოში, რომ ჩვენ რო გადმოვდიოდითო, ისე გვიჭირდაო, რომ აი ეს რო ეძახიან, კასკას რო ეძახიან რა, თავსახური რო არის, მასზე ვერმიშელს ხარშავდითო და მახსოვსო მამაჩემზე მეუნება, რომ მამა შენმო ჩვენო პატარები ვიყავითო და თითო-თითო კოვზს ჭამდითო, ხო და ანუ ჩვენ გვაძლევდაო, რადგან პატარები ვიყავითო და თვითონ არ იღებდნენო და მშივრები იყვნენ და ეძინათ კიდევაც. ხო, აი ცოტა რაღაცა ამ ისტორიებს რო ყვები ძალიან მიჭირს, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, ეს ხო რეალური მდგომარეობა, ეს გაიარეს ჩვენმა მშობლებმა და დღევანდელ ცხოვრებაში კიდევ გვიწევს ახალ სირთულეებთან შეჯახება და ეს გამოცდილება არის კი, რა თქმა უნდა, სამწუხარო, მაგრამ მადლობა უფალს ყველაფრისათვის, ღმერთი არავის არ ტოვებს, რა თქმა უნდა, ისე და გვაძლევს შანსს და ამ შანსს ვიყენებთ ჩვენ და მადლობას ვიხდი კიდევ და კიდევ. და მამა გიორგი, თქვენ აღნიშნეთ, რომ თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო სპორტი. ალბათ იმის გამოც, რომ ვთქვათ, ბიძა თქვენი იყო ფეხბურთელი, მისი მიბაძვით, ოჯახშიც ალბათ ძალიან დიდი ინტერესი იყო მისი თამაშების მიმართ, ალბათ დადიოდით კიდეც და თქვენ შეხვედით ფეხბურთზე. დღეს ფეხბურთი ძალიან აქტუალურია, კიდევ ერთხელ მინდა ჩემი დიდი პატივისცემა გამოვხატო ჩვენი ღირსეული ეროვნული ნაკრების მიმართ და თქვენ აი როგორი იყო თქვენი ბავშვობის ფეხბურთი, მოდით ესე ვთქვათ, და თქვენი ინტერესი, თქვენ რა გამოძრავებდათ, როგორ დადიოდით და რამდენად იყავით ჩართული შემდეგ უკვე სასკოლო ცხოვრებაშიც ამ ფონზე? დიახ. ესე იგი, მე როდესაც ჩამოვედი თბილისში, ესე მოხდა რომ შემიყვანეს მიხეილ მესხის სკოლა იყო ავაზა. ესეთი განთქმული სკოლა იყო და მან დავიწყე უკვე ეს პროფესიული ვარჯიში. შემდგომში განვითარდა ჩემი მდგომარეობა ისე, რომ მე სულ ბაძავდი ბიძას და მინდოდა რომ აი ბიძისნაირი ფეხბურთელი გამოსულიყავი, რადგან ის თამაშობდა ნაკრებშიც, ამავდროულად საქართველოს გარეთაც და იყო ჩემი ეტალონი, ასე ვთქვათ, და ვბაძავდი მას ყველაფერში და მინდოდა ეგეთ ფეხბურთელი გამოსულიყავი. და დავიწყე უკვე ეს პროფესიული კარიერა ავაზიდან. შემდგომში შევიცვალე ბევრი გუნდები, მაგრამ რომელი ეს ერთ-ერთი გუნდი იყო გაგრა, ესეთი გაგრა იყო ესეთი გუნდი და მანდ მომიწია ხანგრძლივი პერიოდი თამაში და ამ დროს როცა ვთამაშობდით, მოგეხსენებათ, სწოლის მოსწავლე ვიყავი და აქ საჭიროა რა თქმა უნდა სკოლაში სიარული, მაგრამ კიდევ მინდა ავღნიშნო, მადლობას მოვახსენებ კიდე ჩემს კლასის დამრიგებელს ელენე ჯაფარიძეს, რომელმაც მე ძალიან მაგრად შემიწყო ხელი ამ ყველაფერში და ესე იგი, კი, რა სამწუხაროა, რასაც ვიტყვი ეხლა, რა თქმა უნდა, არ მიწევდა ეხლა მე იმ გარკვეული დროით ყოფნა იქ სკოლაში, როგორც სწავლობდნენ ჩემი კლასელები და მქონდა, მაგრამ. ფედერაციასთან შეთანხმებით საბუთი იყო წარდგენილი, რომ მე მჭირდებოდი და საქართველოს სახელს ვასახელებდი საქართველოს და საჭირო ვიყავი და ამავდროულად ესე მიწევდა, უფრო სპორტული რეჟიმით ვიყავი დაკვებული ვიდრე სკოლაში, მაგრამ და ესეთი მდგომარეობა მქონდა და ამის შემდგომ გაგრამაც დიდი გამოცდილება მომცა ფეხბურთიდან. ესე იგი ჩემი ცხოვრება ასოცირდება სულ ასეთ მდგომარეობაში, რომ ეს გაგრა მაინც დასავლეთი აფხაზეთიდან ვარ და ძალიან მიხაროდა ეს ყველაფერი და როდესაც სპორტით ვიყავი დაკავებული, ამავდროულად ეკლესიაშიც ხშირად დავდიოდი ძალიან. მოგეხსენება სპორტულ, როცა უკვე პროფესიულ სპორტს თამაშობ, სპორტსმენი ხარ და უკვე კარიერაზე ფიქრობ, ძალიან რთული არის ტაძარში სიარული იმ მხრივ, რომ ეს თამაშები როცა არის, მაინც და მაინც ემთხვევა შაბათ-კვირას. დიახ, და ამოვარდნილი ხარ ისედაც, დიახ. ამოვარდნილი ხარ, როდესაც არის მთავარი ჩვენთვის, ხო, როდესაც დავესწროთ შაბათის მსახურებას და კვირას წირვას, რაც არის ჩვენთვის შემადგენელი მთავარი ნაწილი და ამაში ცოტა მიჭირდა. მაგრამ ამავდროულად როცა მქონდა, ვთქვათ, შესვენებები, მიყვარდა მონასტერში სიარული. და მონასტერში დავდიოდი. ვცხოვრობდი ხოლმე, აი, ვთქვათ, ერთი კვირით, 10 დღით, როცა მქონდა დრო, სულ მივდიოდი მონასტერში და ისე მახარებდა, ისეთი სულიერი სიმშვიდე იყო. მამებთან საუბარი, ეს სპორტსმენი რო ხარ, რო არ იცი, ბევრი რაღაც, ყველაფერი გაინტერესებს. აბა მამაო, ესე რატო ხდება, ისე რატო ხდება? მერე რომ მასაქმებდნენ მიხაროდა და მადლობელი ვარ, რა თქმა უნდა, მამების ესეთი სწავლებები იყო ჩემს მიმართ. ბევრ მონასტერში დავდიოდი, მაინტერესებდა სხვადასხვა გარემო რა ხდება და სულ ესეთი ბავშვი ვიყავი და სტიმული იყო ჩემთვის, რომ აი მეუბნებოდნენ, აბა კარგი ფეხბურთელი რო გახდები, გვასახელე, ჩვენც გაგვიხსენე და ეს ჩემთვის რა თქმა უნდა ბევრს ნიშნავდა. ერთ-ერთი მონასტერი რო დაგვისახელოთ, ვთქვათ, სადაც უფრო ხანგრძლივი დროით დიახ, ესე იგი, ქარელშიც დავდიოდი, მე ყინწვიში დავდიოდი. აა, დიახ. და მაგრამ მერე დავდიოდი კიდევ ყაზბეგში აჩხოტის მონასტერი. მანდრია იყო წინამძღვარი, მახსოვს და მე გავოცდი იქაური მდგომარეობით და ძალიან ბევრი რაღაც წამოვიღე იმ მონასტრიდან და ძალიან დავფიქრდი მე იქ, იმიტომ რომ იქ ძალიან დიდი რაღაცები ვნახე მე, ჯერ სულიერი სიმაღლე ვნახე და მიდგომა ვნახე ყველაფრის მიმართ. კარგი და მადლობას მოახსენებ მამა ანდრიას, ეხლა არც შეიძლება არც ვეხსოვნო და იმიტომ რომ დიდი ხნის წინ დავდიოდი და მე მადლობელი ვარ იქაური გარემოთი, სიმშვიდით, სიყვარულით, მოყვასისადმი სიყვარულით პირველ რიგში და აი ამ თავისი ღვაწლით და იქ რასაც შრომობდნენ და მადლობას მოვახსენებ მათ. სპორტსმენის ცხოვრება მაინც უფრო ემოციურია, ასე რომ ვთქვათ. აი ეს თუ გეხმარებოდათ მონასტერში სიარული, სულიერი წონასწორობის შენარჩუნებაში და აი ამ ღელვისგან განთავისუფლებაში, ემოციებთან გამკლავებაში, ასე რომ ვთქვათ. დიახ, რა თქმა უნდა, თქვენ სწორედ აღნიშნეთ ეს მე გამომრჩა და თქვენ აი შეავსეთ ეს. რა თქმა უნდა, ესე იყო, იმიტომ რომ სპორტი არის, თან მით უმეტეს ფეხბურთი ემოციური სპორტი არის. დიახ. აქ იწევს ბრძოლა. და ის არის, რომ გიწევს მეორე გუნდის მიმართ ბრძოლა, რომ გაიმარჯვო. და აქ მოსალოდნელია ყველაფერი. შეტაკება, კამათი, ტრავმებიც არის ძალიან ხშირი და ამისგან, როდესაც მივდიოდი მონასტერში, ნამდვილად აღნიშნეთ, რომ აი ვიცლებოდი და მიხაროდა და სიმშვიდეს განვიცდიდი და არ ვიყავი დაძაბული. როდესაც თამაშის წინა დღე იყო, რა თქმა უნდა, დაძაბული ხარ, მოტივაცია გაქვს, რომ აი ხო უნდა გაიმარჯვო. იქ რაღაც შეიძლება მოხდეს შეტაკება, რაღაცა ჩხუბი, კამათი და ამ ყველაფრისგან კარგად აღნიშნეთ და მადლობას მოგახსენეთ, რომ ეს შემივსეთ ეს მდგომარეობა და ნაღდად ეს იყო გამაპირობებელი ჩემი მონასტერში მისვლისას და რა თქმა უნდა უფლის განგებით იყო ეს ყველაფერი, რომ მე ალბათ უნდა შემეჩვია, ნელ-ნელა უნდა შევჩვეულიყავი სასულიერო ცხოვრებას და მონასტრულ გარემოსაც. როგორც მივხვდი, ფეხბურთელობა გინდოდათ, რომ სპორტს წაყოლოდით. აი, როგორ მოხდა თქვენი ეს ცვლილება, რამ განაპირობა შემდეგ, ვთქვათ, სპორტზე უარის თქმა მამაო და როგორ მიხვედით ტაძართან? დიახ. ესე იგი, ძალიან საინტერესოდ ვითარდება ჩემი მდგომარეობა. მონასტერშიც რომ ვიყავი, ერთ-ერთი ბერი იყო, არ მახსოვს ზუსტად სახელი, სადრე ვიძახი. რო დავდიოდი, მითხრა რომ არ არისო შენი ჯვარიო ესო, სპორტიო. ასე პირდაპირ მითხრა, მაგრამ მაშინაც გავნაწყენდი. იმიტომ რომ კარგად ვთამაშობდი, შედეგი მქონდა, ასე თუ ისე ვაკმაყოფილებდი იმ ტრენერის იმ დავალებებსაც და გუნდშიც კარგად ვიყავი და მქონდა რაღაც იმედები, რომ სამომავლოდ რაღაცა გამომივიდოდა. მაგრამ იმის შემდგომ კიდე იყო ესეთი შემთხვევა, მე მინდა გავიხსენო, საპატრიარქოში იყო ესეთი დედა მონაზონი ვარვარა. დიახ. და მაშინ, როდესაც დედაჩემი მანდ მუშაობდა საპატრიარქოში, მიმიყვანა დედაოსთან და თხოვა რომ დაველოცე. რადგან ამ დროს უკვე ისეთი სიტუაცია მქონდა, რომ უნდა წავსულიყავი უკვე საქართველოს გარეთ სათამაშოდ. დიახ. და ეს უკვე ყველაფერი ქონდა გამზადებული საბუთებიც და ვაპირებდი წასვლას, რაღაც თვეების ამბავი იყო. და დედაჩემი რადგან საპატრიარქოში მუშაობდა, მიმიყვანა დედაოსთან. რა თქმა უნდა, მოგეხსენებათ, უწმიდესი, რა თქმა უნდა, უწმიდესი იქნებოდა ყველაზე კარგი და მისასვლელი და დასავლ, მაგრამ მოგეხსენება, რომ რთული სიტუაცია იყო და ვერ მოახერხეთ სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, და დედაოსთან მივედით და დედაოსთან როცა მივედით, დედაო მითხრა, რომ შენზე რო ლოცულობ, ხედავ, რომ რაღაც ფეხზე მოგევა, შეგემთხვევაო. და ამან ჩემზე ისე იმოქმედა, რომ ძალიან გავბრაზდი. და ფიქრობდი, რომ ერთი სული მაქვს, როდესაც გამოვალ აქედან. რომ გამოვედი, ნუ ასე ვთქვათ, დედაჩემს ვუთხარი, რომ პირიქით, მეთქი დედა, რომ აი ესეთი გზაზე ვარ, უკვე წავალ, არ ვიქნები თქვენთან ერთად, ხანგრძლივი პერიოდი შეიძლება არ ვიყო საქართველოში და მომიწევს ქალაქ გარეთ, ქვეყნის გარეთ თამაში. დედაომ ასეთ რაღაც მითხრა დალოცვით გამომდინარე, აი რომ ველოდი რომ დალოცვას წარმატებების, დედაომ ესე მითხრა. და ამის შემდგომ გაბრაზებული გამოვედი და ვერ ვიაზრებდი იმ მომენტამდე, სანამ შემემთხვევა და რა შემემთხვევა. ცოტა ხნის შემდგომ მქონდა თამაში ტყიბულში. გაგრა ვეთამაშებოდით ტყიბულს. მეორე ტაიმი დაიწყო და სადღაც 5-10 წუთი არ იყო გასული და მომტეხეს ფეხი. და ამ დროს აი ძალიან რთულად ვიხსენებ მაგ მომენტსაც. მაგრამ ამავდროულად სიხარულითაც, იმიტომ რომ ეს რო არ მომხდარიყო, მე დღეს არ ვიქნებოდი სასულიერო პირი. დავიწყე ტირილი. და რა გაგახსენდათ პირველი, მამაო, გაგახსენდათ დედაო რო არას იტყვევდი? სიმართლე გითხრათ, დედაო არ გამხსენებია. პირველი გამახსენდა ჩემი მომავალი გუნდი და სადაც უნდა წავსულიყავი. და ეს ყველაფერი რო აღარ გამოვიდოდა. და ამის აქედან გამომდინარე დავიწყე ტირილი. წამოვიდა ცრემლები და რა თქმა უნდა მამშვიდებდნენ რომ ყველაფერი გამოვა. დიახ. ყველაფერი შეიცვლება, ტრავმაც შეხორცება და გააგრძელებ სპორტულ მოღვაწეობას. მაგრამ ამის მერე, რა თქმა უნდა, მერე უკვე როცა ეს ემოციური ფონი როცა გადავიდა, მერე დავფიქრდი და გამახსენდა დედაოც. პირველად ბერი გამახსენდა, რომელმაც მითხრა და მერე დედაოც გამახსენდა და ამის შემდგომ უკვე იწყება ჩემი გზა ტაძრისკენ და ამ დროს კიდევ ერთადერთი ერთი პიროვნება არის კიდე რატი ძიძიგური. დიახ. დედაჩემის ძმა, რომელიც ძალიან მიყვარს და მაგ ადამიანისგან ძალიან ბევრი ვისწავლე და ისიც იყო ერთ-ერთი ჩემი მიმყვანი ამ ტაძარში, იმიტომ რომ ადრე იყო უწმიდესი და უნეტარესი ილია მეორეს სტიქაროსანი. მსახურობდა, დამთავრებული აქვს სემინარია, აკადემია და მსახურობდა და როცა ეს სპორტული აქტივობები არ იყო დასვენება, სულ დავყვებოდი ხოლმე, დამატარებდა და მახსოვს პატარა რო ვიყავი, როცა გავივლიდი სემინარიაში, რაღაცები ევალა ხოლმე ბიძაჩემს, მოგეხსენება სტიქაროსანს ავალია რაღაცეები და როცა გავივლიდი სტიქაროსან, აი გავივლიდი ბიძაჩემთან ერთად, ესე შევხედავდი შენობას და აი რაღაცნაირად ვეუბნებოდი, ეს არ ვიცი რა იყო მაშინ და რატო მართლა აი მახსოვს გულწრფელად, რომ ნეტა რა ბედნიერებაა მეთქი აქ ვინ სწავლობს მეთქი, იმიტომ რომ მაშინ იმდენად დიდი იყო ეს მდგომარეობა და იმდენად მშვიდი იყო ეს გარემოც და ეს შეხედულებაც, მართლა ესე იყო ჩემთვის და ბიძაჩემმაც დიდი როლი ითამაშა. რატის ვეუბნება რატიმ და მადლობას ვუხდი მას და მინდა მას კიდევ და კიდევ დიდი მადლობა გადავუხადო იმისათვის, რომ მან ბევრი რაღაც გააკეთა ჩემ ცხოვრებაში. მან მე დამაკავშირა სასულიერო პირებსაც, ტაძარშიც მე მიყვანა, მის წყალობით მოხერხდა სიქარიც, ჩავიცვი, ჩამაცვეს და დავიწყე მსახურება. და მერე ღვთის წყალობით ესე მოხდა, რომ შემხვდა ჩემი მოძღვარი, უფალმა შეგვახვედრა, ეს არის არქიმანდრიტი შიო ლომიძე და მან უკვე შეცვალა ჩემი ცხოვრება. მასაც ძალიან დიდ მადლობას მოვუხდი, რადგან მისი დარიგებები, სულიერი რჩევები იყო ჩემთვის ცხოვრების გადამწყვეტი ფაქტიურად. მისი დარიგებები დროთა დრო რო გადის, მახსენდება და ეს არის სწორი გზა და ეს არის სიყვარული მოძღვრის შვილის მიმართ. თქვენი ოჯახი რამდენად დიდ როლს ასრულებს თქვენს ცხოვრებაში, რამდენად გაღარებულები იყვნენ ისინი, როდესაც თქვენ სასულიერო ცხოვრებას დაადექით, სასულიერო პირობის გადაწყვეტილება მიიღეთ და ასევე მაინტერესებს თქვენი მეუღლის და თქვენი შვილის განწყობა დღევანდელიც და როგორი მამა ხართ, რაც მთავარია. დიახ. როგორი შვილი ხართ და როგორი მამა ხართ? დიახ. ჩემი მშობლებისგან იყო ძალიან დიდი როლი ჩემ ცხოვრებაში. მათმა განვლილმა გზამ მე მაჩვენა ამ ცხოვრებაში, რომ ჩვენი უფალი იესო ქრისტეს გარეშე არაფერი არ არის შესაძლებელი. და უფლის დიდი წყალობა იყო ის, რომ ჩვენ არაფრიდან მოვედით რაღაცაში. არსობაში, ხო? და მათმა წვალებამ, შრომამ და ამაგმა მე დამანახა ის, რომ უნდა ვიშრომოთ, მადლობლები ვიყოთ ყოველი დღისათვის და მადლობდეთ უფალს და უფლის სადებლად გვეცხოვროს. რა თქმა უნდა, ჩემი მშობლები, დედაც და მამაც არიან მართლმადიდებელი ქრისტიანები და მაზიარებლები, ყავთ მოძღვრები, აქტიურად დადიან ტაძარში და ხელს მიწყობენ. ეს ჩემი გადაწყვეტილება იყო, რა თქმა უნდა, ძალიან საპასუხისმგებლო და ამავდროულად ძალიან რთული. თქვენ აღნიშნეთ სწორედ, რომ ეს არის ძალიან რთული გზა. სპორტიდან, როდესაც მე გადმოვედი, ვთქვათ, სულიერ ცხოვრებაში და ამ ასპარეზზე, ეს იყო ჩემთვის ძალიან რთული. სპორტსმენი როცა ხარ, გაქვს უამრავი დიდი საშუალებები და დიდი თავისუფლება. დიახ. მაგრამ აქ ყველაფერი იცვლება. აქ შენ სიტყვას ყოველთვის მოსდევს პასუხი და ყოველთვის გიყურებს სხვა ადამიანი და ორმაგად და სამაგად გაკვირდება, იმიტომ რომ შენი მოქმედება არის იმ ადამიანისთვის ცხოვრების შემსვლელი. და რა თქმა უნდა, ვინც მართლმადიდებელია და ვინც დადის ტაძარში და ვისაც აქვს სურვილი, რომ სასულიერო პირს მოусმინოს. და ეს არის ძალიან საპასუხისმგებლო და მე მინდა აღვნიშნო და მადლობა გადავუხადო ეს უწმინდესი და უნეტარესი ჩვენი ლიამ მეორის ლოცვა-კურთხევით იყო ჩემი ხელდასხმა. მეუფე შიოს მინდა მადლობა გადავუხადო, მეუფე თეოდორეს, მეუფე ანდრიას, მეუფე იოანეს და მამა მიქაელ ბოტკოველს, რადგან მათმა მე დიდი შანსი მომცეს. და ძალიან მადლობელი ვარ მათი მე თითოეული მათაგანის, იმიტომ რომ ნაღდად ესე იყო, იმიტომ რომ მე ვთხოვე კიდევაც, რომ შანსი მოეცათ ჩემთვის და ეს შევეცდები ყველანაირად, ეს რა თქმა უნდა, ამ ცხოვრებაში ძალიან რთული გზები არის. და ეს გზები რაღაც ღმერთი არ გვაძლევს ისეთ ჯვარს, რომელსაც ჩვენ ვერ ვიტვირთავთ და მადლობას ვუხდი კიდევ და კიდევ, რომლებსაც მომცეს ეს დიდი შანსი, შესაძლებლობა და შევეცდები ყველანაირად, რომ გავამართლო და ვიყო სამაგალითო სასულიერო პირი და ამავდროულად კიდევ მინდა აღვნიშნო ჩემ მეუღლეზე. ჩემი მეუღლე არის დასავლეთიდან, ნინო ალანია, ფოთიდან არის. მინდა ვთქვა, რომ ჩემი მეუღლე არის ყველაზე დიდი მეგობარი ჩემ ცხოვრებაში. ჩემი მეუღლე არის ჩემი მარჯვენა, ასე ვთქვათ და მადლობას ვუხდი იმ გვერდში დგომისათვის, როგორც გვერდში მიდგას ამ რთულ პირობებში, რაც დღეს ვითარდება, დღეს მოგეხსენებათ არის სასულიერო პირების მიმართ სხვანაირი განწყობა. დიახ. და ჩემ მეუღლესაც ქონია ესეთი შემთხვევები მას სკოლაშიც, რომ წარმოიდგინეთ, მშობლები იძახდნენ, რომ არ გიჭირთო, რომ სასულიერო პირის ცოლი გახდითო და ესე აღნიშნეს, რომ როგორ მიეცით უფლებაო. და აი წარმოიდგინეთ, ჩემი მეუღლის სულიერი სიმხნევე და სულიერი სიდიდე იმაში მდგომარეობს კიდევ, რომ ის არის ოჯახის ერთგული, მოსიყვარულე დედა, მოსიყვარულე მეუღლე. და მე და ალექსანდრე არის, მოგეხსენებათ, ჩემი შვილი არის, სიჭინავა, 9 წლის არის და ჩვენ ცხოვრებაში ნინო არის ყველაფერ შემადგენელი ნაწილი. ნინოს გარეშე ალბათ საყოფითე ცხოვრებაში ჩვენ ბევრ რაღაცას კი არა ვერ შევძლებდით ვერაფერს. გვერდში მიდგას, ძალიან მადლობელი ვარ მისი და ვამაყობ და მადლობას ვუხდი უფალს, რომ შემახვედრა ეს ადამიანი, ბრწყინვალე ოჯახი ყავს, მორწმუნეები არიან, მართლმადიდებლები და ისინი ძალიან გვეხმარებიან. გვერდში გვიდგანა. მამა გიორგი, თქვენი შვილი უკვე საკმაოდ დიდია და ხომ არ დაკავთ ვთქვათ სპორტზე, თუ არის დაინტერესებული, აი რა ინტერესები აქვს ალექსანდრეს და რამდენად ხართ ჩართული მის ცხოვრებაში? როგორი მამა ხართ? თუ დადიხართ სკოლაში კრებებზე ვთქვათ და ასე შემდეგ. ჩემი შვილი ესე როგორც ჩვენ სპორტული ოჯახიდან მოვდივართ, ასე რომ ჩვენი გვარი ასე არის და რა თქმა უნდა შევიყვანეთ ფეხბურთზე. მაგრამ აღმოჩნდა ისე, რომ ჩემ შვილს სპორტი არ მოსწონს და მას აქვს განხრები, უფრო მათემატიკური ნიჭი აქვს და სწავლის კუთხით არის და როცა მე თვითონ რადგან სპორტსმენი ვიყავი, ვატყობ უკვე ბავშვის ინტერესს. ბავშვს როცა არ უნდა სპორტი, ძალით მას ვერ დააძალებ. და რაც გამოსდის, მირჩევნია რომ იმ სფეროში მიყვეთ და ჯერ მოგეხსენება დიაკონი გახლავართ და ისეთი დატვირთული გრაფიკი მე არ მაქვს, რომ ვთქვათ ვერ შევძლო შვილთან ყოფნა და მეუღლესთან ერთად ყოფნა. და კი, ამჟამად ვახერხებ, კრებაზეც ყოფილვარ სკოლაში და აქტიურად ვარ ჩართული, რა თქმა უნდა, ჩემი შვილის ცხოვრებაში. დავდივართ რაღაც სპორტული ვაკავებ მაინც, სპორტულით დაკავებული არ მასთან ერთად ბურთიც მითამაშია და ერთად ვატარებთ ბევრ დროს და ვცდილობ კიდევ, აი თავიდანვე მინდა აღვნიშნო, რომ სასულიერო პირის ცხოვრებაში არის ძალიან მთავარი, რომ ოჯახთან იყოს ერთობა და ეს საწვე არ შეწყდეს. და ვცდილობ, რომ აი კვირაში ერთხელ მაინც რაღაც რომ ეს ოჯახური გასვლები ქონდეს. დიახ. ქალაქ გარეთ გავიდეთ, ვთქვათ, მოვილოცოთ ეკლესია, მონასტრები, ბუნებაში გავიდეთ და ეს ესე გვაახლოვებს ერთმანეთთან და უფრო გვკრავს, ასე ვფიქრობ და ეხლა რადგან ამ ეტაპზე დიაკონი გახლავართ, კიდევ აღვნიშნო, მაქვს დრო და აი როდესაც მთისწყალობით თუ მიღირსა მე ეს დიდი პატივი მღვდლობის, შემდგომში არ ვიცი, ვერ წინასწარ ვერ ვიტყვი რა რანიგი იქნება და მე დამავიწყდა და ბოდიშს მოვიხდი. მე მინდა კიდევ გადაუხადო მეუფე გრიგოლ კაციას, ვინც ხელი დამასხა. დიახ. და ესეც იყო, იცით, როგორ აფხაზეთის გახსენება და რატომ? მოგეხსენებათ, ბიჭვინთის ტაძარი არის აფხაზეთში და წალკაში რო ვიყავი, იგივე ანალოგის ტაძარი არის წალკაშიც. დიახ. და იმ ტაძარში მოხდა ჩემი ხელდასხმა. და ესეც იყო ჩემთვის ემოციური ფონიც და ვფიქრობ, რომ ისე არაფერი არ მომხდარა. რა თქმა უნდა. თქმა უნდა და უფლისადიდებლად მინდა ვიცხოვრო მეც და ჩემმა ოჯახმაც. რამდენად შევძლებ ამას უკვე გვაჩვენებს დრო. უღრმესი მადლობა ასეთი საინტერესო საუბრისთვის. ჩვენთან მობრძანებისთვის. ჩვენს მაყურებელს კი კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ჩვენთან სტუმრად იმყოფებოდა ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ტაძრის დიაკონი გიორგი სიჭინავა. უღრმესი მადლობა. მადლობას მოგახსენებთ თქვენ მოწვევისათვის და წარმატებებს გისურვებთ. გმადლობთ თქვენც ასევე. ჩვენ დღეს ამით გემშვიდობებით. დასარსულს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გადაცემის ამბები ღმერთსა და ადამიანებზე ხილვა შეგიძლიათ ყოველ კვირას 22 საათზე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ეთერში.